Life Production-ი და რუსთავი 2 წარმოგიდგენთ. აი, ფასორ ფოკეტო. თითქმის 2 თვე ვატარე თაბაშირი და კიდე ნახევარი თვით ადრე მოვიხსენი, ამიტომ ვარჯიში ვერ შევძელი. თუმცა ვთვლი, რომ კარგ ფორმაში ვარ, იმიტომ რომ 20 წელია ვარჯიშობ და რაღაცა ვთვლი, რომ კარგ ფორმაში ვარ. ახლა მოვედით ტურისტულ კომპლექსში. ბაბლო, მარინაში. ჩემი გოგო. ეხლა ვთქვი, რაც გამომივა ცალი ხელით, რომ ვარჯიშობ. შემართებით ვარ თამაშისთვის. მიკროფონი გამიკეთე, შენი გოგო იქ არის მოინახული. როგორ ახლა? როდი ჩამოხვდით? ვარჯიშო? ხცდილობ. აი, აი, რამე წვილებ. ესეც ვარჯიშობ და წამოსვლის წინ გაიგო სულ რაღაც 1 საათით ადრე გაახსენეს რომ უნდა წამოსულიყო. ხო, ხო ხვდებით როგორ ფიქრობდა ფინალზე? მე აი აქ ვარჯიშობ. 1 საათით ადრე უხრესო და შეუძლია აქ ვარჯიშოს. კი. და ხო იძახთ აი იქ ეთერში ვნახე იმდას ყველაზე პლასტიკური და ის ვარო. აი ხო. კი, კი. დაგვიმკიცოს. მოკლედ გააგზელე ვარჯიში, მე წავალ გავერთებ და ვისვენებ, განცხრომა შევიქნები და მე შემომიერთ. კარგი. მისია იყო გვეჩვენებინა ნამდვილი საქართველო, რომელიც ბევრმა არ იცის. და ალბათ მეორე რომ გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ მიუხედავად სიცივისა, შემშილისა, არსებობს მაინც მეგობრობა, კარგი ურთიერთობა, ერთმანეთს მიმართ სიყვარული და მოგება ყველაფასად არღირს. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ეს მისიაც ჩვენ შევასრულებთ. გუნდმა დაამტკიცა რომ ყველაზე ძლიერები ვართ ფიზიკურად და ყველაზე ძლიერები ვართ გონივრულად. შეიძლება ძალიან ამბიციურად ღერც ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენს მეც გუნდებს, სხვა წყვილებს აქვთ ჩვენამდე მოსასწრული ძალიან ბევრი წლები. მედანიკას დღეს არც გვინახავს ერთმანეთი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვართ ერთ რამაში, რომ ერთნაირად გვინდა გამარჯვება და ამისთვის რაღაცა გადალაპარაკებები, წინასწარ რაღაცის დაგეგმვა აბსოლუტურად არ მიმაჩნია სწორად. ჩვენ გადავწყვიტეთ, სანამ ჩვენი მეგობრები ვარჯიშობენ, ჩვენ რა ცოტა ვივარჯიშოთ. ვივარჯიშოთ სხვა მიმართულებით, რომ გუნდში ორნაირი ის იყოს რა, ორნაირი ძალის არსებობა იგრძნობოდეს. ანუ ჩვენ ამით შევავსებთ ჩვენ გუნდს და ისინი თავის ფიზიკური ძალით და ნიჭიერებით. ჩვენ ითი შევავსებთ ჩვენ გუნდს, გეყოთ ორივე ზარმაცი ვარ მგონი. ხო, მაგრამ რა ვიცი, ხო და იმიტომაც წააგებს თქვენ და ის მოიგებენ, ვინც უფრო პრაგმატულად აზროვნებენ. აუ, იგვიდია ეს უფრო მომიყვანს აზრზე ვიდრე რაღაც რაკვე სარბენი ბილიკი რაღაც ისე გოდია. არ მომწონს ახლა ვარჯიშს თავი, მაგრამ მორალურად მზად ვარ, ფიდარეს ისე ფიზიკურად არა. გამარჯვების შემთხვევაში აგიდეთ რომ სალიტოს ვერ გავაკეთებ, იმიტომ არ შემილია. მე გავაკეთებ. გაქცევის თავი აღარ მექნება რომ გავექცე და აიძახო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიძულვილი თუ მოვიგეთ შევალ წყალში. დასაცვლიადად. ვერ გავცურავ, მაგრამ შევა. და მოფსავს ხვაში ჩუმად. ხო, თუნდაც. აი ესე აღნიშნავს. მაგრამ მე თუ გავიმარჯე შევდივარ ზღვაში. Thank you.
მოგესალმებით ყველას. გამარჯობა. ვიცი რომ უცნაურია ჩემი გამოჩენა თქვენს წინაშე ასე ვთქვათ, მაგრამ ასე მოხდა. არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ ის ვიდეო, რაც თქვენმა წამყვანმა ზურა შარიამ ასე ვთქვათ დატოვა და იგი არ იმყოფება საქართველოსში ამ წუთას, თუმცა გადევნებთ თვალს და მინდა რომ ყველამ ნახოთ, გთხოვთ გაჩვენოთ ვიდეო. მოგესალმებით ყველას. ძალიან ნერვიულობთ ყველანი თქვენც, მეც, მთელი გადამღები ჯგუფიც. ვინაიდან დღეს არის ფინალის დღე. ამ დღისთვის მოდიოდით ჩვენ მთელი თვის განმავლობაში. ყველაზე მთავარი რაც მინდა გითხრათ არის ის, რომ ფინალის დღეს მე თქვენთან ერთად არ ვიქნები. ვინაიდან გადაწყვეტილება ასეთია, იმისათვის რომ აბსოლუტურად მიუკერძოებლები ვიყოთ და ეს გარკვეული შეგუება გამოვრიცხოთ, ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ფინალს გაუძღება პროექტის რეჟისორი და ავტორი გიგა აგლაძე. ვინც არ უნდა გაიმარჯოს, მე მთელი სულითა და გულით გამიხარდება დამიჯერეთ და ძალიან ნერვიულობ, ძალიან ღელავ და წარმატებას ვთვისურებ კიდევ ერთხელ. არ იჩქაროთ, არ ინერვიულოთ. თქვენი ბაშკაცობისათვის, არ ვიცი, გამძლობისათვის, მიზნად დასახულობისათვის მე მადლობას გიხდით და ქუც ვიხდი თქვენს წინაშე. დიდი მადლობა. როგორც ზურამ აღნიშნა, ნამდვილად არანაკლებად ნერვიულობ, იმიტომ რომ ყველა წამი აბსოლუტურად განვიცადე თქვენთან ერთად და დღესაც არ მინდა რომ დაგაკონოთ. ყველას გისურვებთ აბსოლუტურად წარმატებას. ძალიან დიდი თამაში გელოდებათ თქვენის. წავიდა! წავიდა! აკეთ, აკეთ. დადი ამა გემისკენ ახლა აფარ არის. უნდა ვიპოვო ვერ ხვდები. მიდი შენ გავარდი მე ახლა. მიდი წადი თუ მინდა. ოემ კასკამ ტვენი მო. ხაკო, როგორაში იმ სტაკულაში დევს? არა, გემთან არ ვიყავ. არა, გოლი, გოლი რო კიდე, სასაცილი გოლი. არა, არა, სადაა? მიდი დროზე ვერ. სადაა გოლი? ნახე! ვერა, ვერა. აუ, არ არის და რა ხდება? აკაც არ არის. იქით. აი იმ რაღაცაში იქნება. იმ ძვანესთან წადი, აბა. იქით წადი, აბა ძვანესთან. ნახერა მე. ვერაფერი ვაფშე. ჰა? თამაში ხო არ არის? თამაში. აი ამ რაღაცაში შეგვიძლია. ზევით არ ახვიდეთ. ვიპოვე! ვიპოვე! ჯოე სასტუმრო ძველი გემის ზღვის პირას, ჩემ ზიაწია ხის იატაკი და მიიღე შემდეგი ნიშნი. ჰაი, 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 ჰაი. გიორგი ნახე სიმას, აი იქით არის. ოო. ვიპოვე! გასასვლელი შე. მოდი, მოდი, ახლა თქვენ წამო. დავირია. ძველი გემი ლენუკა. გიორგი ვიპოვე. აი კითხენა ქართულ კურსში. ოღონდ სასურველი ძველი გემი ზღვის პირას გემზე აწია ხის იატაკი და მივიღე შემდეგი ნიშნა. იალა. გამიყვანე ხე ბიძია. მე რა, ცუმილია ხო ვერა. მედი, მედი ახლა უკა. დადი, დადი. აგი ძველი გემი როა. ბაბუ, თამაშობთ? ვიცი ფულზე დაგვახსნა. ავე ჭირიმში. ეხა ეს მომიხაზო ხო? დავიდა ხო? ამის ხო?
გამოიწე მას გაჩერ რა ვიცნობ გაჩერ ძალიან ხო დაქვე მიგუყანთ რა თამაშია пожалуйста вот сюда вот отвезите у нас съёмка у нас игра реалити шоу вперёд только очень быстро пожалуйста Как? Как? Что-то мне хочется, бить, а я просто не могу. Так, и все это не видно. Никак, все ведь кое-где выход. Ха, ха, спасибо, спасибо. თავდაცვის სამინისტრო ბათუმი შუქურა. შუქურა ეს არ არის? დაბა. თავდაცვის სამინისტრო ბათუმი შუქურა. არდე. იყრიდიე გაგდებულია. რაიქეთ. ბათუმი შუქურა რომელია? ბათუმის მაიაკ. შეუძლებდა მაიტარა გეხვეწები. ნიკა იღე. აუ. ბათუმი შუქურა ხო ეს არის? არის ცი შემოგალ გო. შუქურა რომელია? მე სამნე დავაგდებ. აი, სიმაღლე ჩამომიწე. ნიკა შენ წადი. აუ, მე ჩამომიწე. ბათუმი შუქურა ეს არის? ია! ხო. აბერტი ქვემო დაძე. ჰა? მაძ ნახე რა. გიორგი მან ხარ? ხო. ნახე რა მე. აბა აბა. ალში
ჩაკიდებული მინიშნება. ოთხი დასაწესი არის დაჯვარედი. Пусткин, разумай! Сага, манкан от гастарчик. А у Эгер гастарчик. Ой, не обхила! Цава, дитиси, сада, центральным шесаслышем. Парвис! Терадерия! Давай, дядь ма, это... А я здесь не знаю. Ага. Вот гачи, да? Гачи, да. Алжи едем. Арту Аке! Магали сатурос шеф задеуло пите. А мовчи შემდეგი მინიშნება. შეღაწოვნი ბიჭო. Докатко. Спасибо. Шеди. Игар. Ну, положи, махать, махать. Ресторанის შეფოვარი უნდა ვიპოვო და მინიშნებას მოგცემს. Ресторанის შეფოვარი იპოვეთ და მოგცემთ მინიშნებას, ისე. შეზარეული. პიტერი საით. პიტერ, პიტერ. აუჩეს. Thank you. დიახცა. ერთ-ერთი ადა. საათის. მაგო. დახვდის. პიტერ. პიტერი მიმარი. საათს ხოშმა სად არის? ხო. აქტივა თუ არა? დიო დაგავხავდეთ რომელია? საფიქოს ყურა?
Ჩემთან რუსულ ეკლესია. რუსულ ეკლესია. ტაქსი რა? ხო, ხო, ძიმერი. რა? რა არის ეს? სასტუმრო პიაცა? საათი 7:00 არის, ხო? Там велосипедик. Там велосипедик. Ауди, ვიცი რა. არა, რა, რა. Там велосипедик. Так сам давайте. И вот где пьяца стоит. Там велосипедик. Я говорю, кто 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 двигает. Что это давай, что это за миуат? Мокрезе готовится. Сам Алло, ходи, ходи. Ахрасин. О, пиарит пьяца არის, ცალარი. ბოშკურა რო არის მიდი პიაცაში, ერთ-ერთი. 10 საათის ბოშკურზე. მე აღარ საათში. ამით ვერ წავალ. შანსი არ არის. მადი რა გაჩერდი რა წამიყვანო სამკაც მაგრამ ახლა არა იქ გადაკეტილია თუ რომ მივდიო დავა აჩერება ნიტენდა ეს არის პიაცა, შორს არის აქედან. ფეხი გადავალ სამ. მორჩა თამაში. საიდან არის? ე ლუკა. ა. მიდი აბა ტაქსი გააჩე. ბატონო. საათის ბოშკზე უნდა ავიდე და ტაქსი გააჩერე მანამდე. ტაქსი? ხო. სასტრაფო დაფენა ჯურამიში რა მინიშნება და თვითონ გადაკარგულა რა უბრალოდ რა უნდა ვიდეო ფაქტი რა. და 50000 ევრო აკარი. აი აქ რომ მიაყენოს და თვითონ გონდება. არა, ჩვენ მასაც მოგეყარა. არ ვიცი, აქ იქნება ცენტრი, ძველი ცენტრია ყველაფერი. ანუ დიდი მადლობა აქ. აი აქ ნახე. Так. ასე. ასე. ფემო წავედი. იპავე. ფემო თუნდა ჩავედი. იპავე. მაგით არ უნდა მოსულიყავ, ეზოს თუნდა ჩავედი. ეს განათება უნდა იყოს. განათებული. განათებით უნდა იყოს. ყოველ თერთიო დედა. დაი, დაი, დაი. დო. დაძაგე. არ ნერვია ლალი ლალი ი დამოდივარ იპოვე ჩავედი რა წერია აი ეს მაგრამ ეს მსგავსი რაღაცა მიკროლე სადაც ხვევით არის ეგეთ თათარალი ხვევით ხვევით ხედავ იმ საფოზე რომ შევდივარ
ნელუკა, აი მაქსის ფრების ქვეშ ნახე რა. რა? ეს ისი რიკულები როა, გადმოწეული. ეს აი ეს არის, აქედან არა რომელიც მე იქით შენ აქ. აგერ არის, აი ჩატო გლუკი. აუ მალე, ამ წინ გინდა. მოდი, მოდი. ხო რა გო? მოდი, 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 მოდი. დავა. იგი? მოდი, მოდი. მოდი. აუ, ძეთა ცისა. რა? აი სამწამი მან ქარ ესე ისავი კითხავ. ეს მაგის მოვა. აი ეს მაგის გოლი. აი ახალ თესლოვან კაცს და თესლის საშუალებით იყოვე შემდეგი მინიშნა. იაკი! აი დიდი მადლობა რა. აუ გასა. ეს მაგის ბორბალი. აი ძველი ეს მაგის ბორბალი რო არის? აი აფხაზეთ თუ რაღაც როია. სა უნივერსიტეტსა. აი აქ უნდა ამწიო სადღაც. აი ამ აი მე შე ჩათხრილი. ჩვენ ისო. ქვი, ოფა, ჩვენ. დავარჩე. ეშმაკის ბოლბათან დაწავი და პრაქტიკულად უშ შემოთ მოდი. ოჩვენ. ჩვენ რა დავდივარ გვეძებს რაღაცებს. იმას არა აქვს ამ დღეს 15 წუთი ქონდა წინ. ხო და რა შეა საქმე? აგერ არის. აი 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 მოდი, მოდი. მიდი. მაგრა თამწი. დერო, მიდი ამაგდე. ოპა. მიდი. სა. აი, ეგ ინუ დაგვამტრიო, ძმაო, ეხა, სადა? ბათუმელი ხა? ხო, გადი რა. ნელა, თო ნელა არ დაგვამტრიო რა. აა, ცოტა ნელა გე. ხო, წუყურე? გაიხარე. კი. აა, მოდის გიხდეთ ამ საგიჟეთისთვის. გაიხარე. ეს სერიოზული ხალხი. ჩვენ მადლობა. გაგის გორბა. ტაქსი! ეშმაკის გორბა, არ გინდა ძმა რა, ეგრე ჩქარო და აუ, წამაკეთე. თუ ვიცი. თუ აი ქონა აუზე ხოლმე. ხოლმე ვან შენ დავიდე. უკა. ის რაფია. დაო. დიდი ჩაი არის? ლექსო მიყარხარა საყარელი. ე, ეგეთ განა, თო? აი. აი. ეგი, ეს ფლოვანი კაცი გაიტარე თორმე. ჩქარა. თო. ეს ყლებ რო უშვებს, ეგეთი ხანდაკება არ ამბარი. აი. ხედავ რა მე? აუ, ეს ის მომაკ მანქანა დაუჭა. ათხო ერთი წუთი გემს ხوارქია, ცეცხლოვანი კაცი. ა ცეცხლის საშუალებით იმოვე შემდეგი მინიშნა. ბიჭო, ის რა არის? არა, ნუ შენია. მიდიან. ირბიან ისინი? ისინი ჩამოვიდნენ და მიდიან უკვე? არა, ვერ ხედავ. ვერ ხედავ. ჩემო ფელა ხო? აი წესმენი კაცია, მივას ველოსიპედზე და მოვა რა. რა. დაიხარ, რა. აუ ეს მომიწია. აი, ბატა. აბა, აქ იმენა. არ გაგიყურე, ხო წელი რა. აი წესმენი კაცე, თუ ახლა მიჩურ ყურებას იმენა არ ყოვდა. ოლია, შენ გაგიჭდა ბორბალი და ცეპი შენ? მაინც ვერ მოიგებ თქვენი ჯიში. თუ რა ცეცხლოვანი კაც? სად არის აქ ცეცხლოვანი? დააკვირდისა და ისევე მურიშკინა და ის ეგეც. აა, მიუხვი, მიუხვი, მიუხვი და ცეცხლოვანი კაცი. ცეცხლოვანი კაცი. აა, ეგ არის ცეცხლოვანი კაცი. ხედავ, ხედავ. აუ როგორ ჩავძრეთ? ვერ ჩავძრეთ. უნდა დაელო, ზე უნდა დაია. აუ ჩქარა რა, დაცოტა აჩქარეთ, არ შეიძლება?
ველოსიპედს აშიარა. ნუკი! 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 ნახე! კი! ხობა. გაწერი აბა. გაწერი. წერია. მიდი ახლა ბუვაში, იპოვე სკაუტი კონკრეტ და გამოვაკეთე. ტაქსი წავიდეთ, ართობია? ახლა ბულვარში? მას სკაუტს კონკრეტ ვერ იპოვეთ. ესე ჯობია, ახალ ბულვარში ტაქსი. წამო, წამო, წამო. სკაუტი შეიძლება გამოდებაროს. წადი შენ ფეხით, მაიმიტი და მე წავალ ტაქსი. კაი. დაბალია ეს რა არის? აი კიდე წამ. ჩამოვარდა? იმავე სკაუტი კონკრეტ და გამოვარდა შემდეგი მინიშნება. ახალი გულო, მოდი მოახლო. ახალი ბულვარი მალე. ახალი ბულვარი. წინ თამაშია მალე. ახალი ბულვარი. ახალი ბულვარი. ახალი ბულვარი, კონცერტი რომ ქონდა იქ არის. და უტი გოლგიტა გამოასვი მინისტრს. და მე უნდა მომწეთ. ხედავთ, ეს ხომ კაცია, ის ჩვენ რაღაც ფიქრობს. ეგ იქნება რა უნდა იყოს? ჩვენ გახსენებთ რამე. ხა? ჩვენ? ეგ იგი გეთ. ახალ გულვარამდე გაგიწია. დავაი ჯიგარი ჩაჯე. არა, შენ გახსენებ რა? არა, დააკრამე ჩემს. აა, თვითონ ტკივა თუ მომწვა. აი. მეტა. ცა. ჭირდება. ვაიმე. ვიცა. მადლობა. ვაიმე. დავედი. აუ, თითი მადლობა. აუტი კოლგით, აუტი კოლგით ძალიან დავიბენეთ, ზუსტად რა. შენ გაგმინიშნება? ჰა? შენ გაგმინიშნება? რა მოიცა, მოიცა ერთი წუთი. შენ მომხედებ? ოროს კინო ხო არ გინახავ? არა. ჩაულია? ისე ამბობ, რომ ყოველ ჩაულია. შენმა სადმე ხგანედო? ისა უბრალოდ ჯიბეში მიდე. ჯიჯი მინისტრება გაავ. აბა რა უნდა ხორჩავარ? არა, ხო. გამიჩერე რა. აუ ვინ არის? აუ ესენი რო უდეს ვერ ხვდები? მინისება ვითა? არა. გამარჯობა, თამაშია და პიზანდა მიმიყვანეთ გეხოცებით. მაგ მოხლებს ჩამჯერე. შო, ჩემი. მაიმალე. მაგ მოხლებს. მაიმე, დიდი მადლობა. გალიბალ მაროსკინა სამიორის თამაშია. ვინ ვინ გასინჯე მითხარი? შენ ხალგიანე მოდია. მინისება ვითა? ია. იქნებ ხალგაზია მინიშნოდი, მაშინ ახლა ესე უნდა ვატრიალო. ვიპარე! დაწერია წამიკი. ადი პიზაზე, პიზა სად არის, პიზა? ქორქია იპოვე? ნახარ. წამო. ისე შეგეკება მინიშნა, შეგეკება ხო ახსო. მინიშნა ხომ არ გაქვს? დააკ
ია იზაზე ადი უკაცრავად პიზა სად არის პიზა დაგა სათხა პიზა სად არის გულია დაგა ასერთან წადი დაგა სუპალო ჩარა ჩარა გია გაგეძახო მე ხემოს ფიქრებოდი. გაგი. და აუ კატერები აგერ არის. აქეთან აქეთ გული რა ვიდე. დამდროს. რა? სადაც? აი. გოდ არ გო. აუ. ელა, ელა, ჩკარო. ერო. გია! ხო! ნახე! კატერია, ხო? ხო! ჯაჯაკი და ხელი მაგერად მოგიჭი. ნახე! ნახე, დროზე ვერ ეს ისეთი არა
გერიგო? ამაში დაბალურის თავზე მივადგეთ იგი. ა? დაბალურის თავზე მივადგეთ იგი. ერაო? ეს ბოროტულის არაჩემ ძალიან მიხარია რა. ძამიშოვა გიოდინოზო. უბრალოდ მე ძალიან მიდიდა მე. იმიტომ რომ ჭირდებოდა ეს მოგება. ინტერაქტივი ასეთია. ნუკი და გიო 17%. ლალი და ნიკა 27%. გია და თაკო 47%. გაგა და ლენუკა 9%.